ლეიბორისტები 2008 წლის აგვისტოს მოვლენებში მთავარ დამნაშავეებად პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს და ბიძინა ივანიშვილს ასახელებენ. შალვა ნათელაშვილის განცხადებით ლეიბორისტული პარტიის პოზიცია უცვლელია 2008 წლის აგვისტოს მოვლენებთან დაკავშირებით. მისი განცხადებით 4 წლის წინ ქვეყანაში რა ტრაგედიაც დატრიალდა, უშუალოდ სააკაშვილისა და ივანიშვილის დამსახურებაა. როგორც მან დაზინა, სულ მალე ქართველ ერს ეძლევა ისტორიული შანსი უკუაგდოს ნატოურ-ამერიკანისტული არჩევანი და მხარი დაუჭირონ ლეიბორისტულ პარტიას. ოკუპაციის თანაავტორი სააკაშვილი-ივანიშვილის მიერ შექმნილი დანაშაულებრივ რეპრესიული რეჟიმია, რომელიც იმართება ამერიკის ყველაზე რეაქციული სამხედრო-პოლიტიკური წრეებიდან და დაკისრებული აქვს ფუნქცია ქართველთა სისხლით აკეთონ რეგიონში ამერიკული საქმე. სულ მოკლე ხანში გვეძლევა ისტორიული შანსი უკუაგდოთ ნატოურ-ამერიკანისტული არჩევანი და მხარი დაგვიჭიროთ ლეიბორისტულ პარტიას.